Studiyaşı unda davatijot, çöndi şemdegi stumari, halkı izalis lideri Sozar Subari, Romel Tanertadac, visa obrept, tkhevandel ganzxadebaze, da iz ganzxadeba şeyheba, Saakashvili's rejimis gasamartlebas, 2024 წლის არჩევნების შემდგომ. Მოგესალმებით. Რატომ გაგიჩნდათ ეს ინიციატივა 2023 წელს? Მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Მე მგონი თქვენს ეთერში მე ამის შესახებ ორიოდე თვის წინ ძალიან ხმამაღლა და მკაფიოდ ვთქვი, რომ ეს არის გასაკეთებელი აუცილებლად და ამ საკითხს დავაყენებ. დღეს უკვე ინიციატივა წარმოადგენთ. თემა არ არის, თუმცა გარკვეულ საკითხებს ველოდებოდით, მართლა რომ თუნდაც იგივე სანამ არ მივიღებდით კანდიდატის სტატუსს, რომ რაღაცა ცუდი კუდი არ მოებათ, ამიტომ არ ვაყენებდით ამ საკითხს, თუმცა ეს არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება და ეს აუცილებლად არის გასაკეთებელი. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ნაციონალურ მოძრაობას მართლა პოლიტიკურ პასუხს გასცემს 2024 წლის ოქტომბრის არჩევნებზე ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ და გაცილებით უკაცრად ვიდრე აქამდე, მაგრამ სამართლებრივი აკრძალვაც არის აუცილებლად გასაკეთებელი. გასამართლება უფრო სწორად და აკრძალვა მოხდება ამას თუ რა მოხდება ამას ჩვენ ყველანი დავინახავთ. დღეს ხათაშორის მოვისმინე ჩვენს ინიციატივასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერების ასეთი განცხადებები, რომ ჩვენ სამშობლოს რო ვიცავდით, ამიტომ ვიპირებენ გასამართლებას და სამშობლოს რო ვიცავდნენ კი არა, ზუსტად სამშობლო რომ მტერს ჩააბარეს, ყველაფერი რო გააკეთეს, რო ოკუპაცია მომხდარიყო, რო უღალატეს ქვეყანას, ამისთვის არიან გასამართლებლები და ამისთვის უნდა გასამართლდნენ ისინი. იქნება თუ არა ეს დამაზიანებელი ქვეყნისთვის, როდესაც საუბარია ყოფილი პოლიტიკური ხელმძღვანელობის გასამართლებაზე, ქვეყანას ხო არ შეუქმნის პრობლემას მომავალში? რამდენიმე თვის წინ აკრძალა ერთ-ერთი პარტია, პოლიტიკური პარტია, მოლდოვან პარტია შორი, თქოს რომ ეს არის პრორუსული პარტია, თუმცა იმ შორს რა დანაშაული აქვს მოლდოვის წინაშე, ეს არ ვიცი, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ ამ შორს არ ჩაუბარებია თავისი ტერიტორიები რუსეთისთვის, სისტემური წამება არ დაუკანონებია არც ციხეებში და არც პოლიციაში, არც საკუთრების ესეთი მასშტაბური წართმები გაუკეთებია, რაც არის სისტემური დანაშაული შემადგენელი ნაწილი, რაც გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ. იგივე სისტემურ დანაშაულს რომ მიუბრუნდეთ, რაზეც ჩვენ ყოველთვის ვლაპარაკობდით, ისას წამბაზე, როგორც სისტემურ დანაშაულზე, რაზეც ჩვენ ყოველთვის ვლაპარაკობდით, რაც 2012 წლის ციხის კადრების შემდეგ აგვისტოში აღიარეს თვითონ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელებმა, დროებით აღიარეს და ეხლა ამბობენ, რომ არაფერი დანაშაული არ მიგვიწვისო, სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ, მიმდინარე წლის თებერვალში, დაადასტურა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, სტრასბურგის სასამართლომ, ყველაზე მაღალმა ლეგიტიმაციის სასამართლომ მსოფლიოში ადამიანის უფლებების დარგში, საქმეზე აკაკი ოჩიგავა საქართველოს წინააღმდეგ, სადაც პირდაპირ თქვა, რომ აქ იყო სისტემური წამება, ეს იყო სისტემური დანაშაული და სისტემურ დანაშაულს სჭირდება სისტემური მიდგომა. არ კმარა თქვა ციხის რომელიმე მწამებელი გასამართლდეს, რომელიმე, რა ქვია, კოდუა ან რომელიმე ქარდავა, არამედ აქ უნდა გასამართლდეს ამ სისტემის შემქმნელები და შემქმნელი პარტია და ეს არის ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ ყველა სახენაც მოძრაობის, ანუ გულისხმობ, ვინც ხელისუფლებაში იყო 2012 წლამდე, ან უკვე გასამართლებულია, ან ელოდება, მათ შორის სააკაშვილი, ნაწილ პროცესებზე სასამართლოს გადაწყვეტილებას, ხო? ამ შემთხვევაში თქვენი ინიციატივა რას მოიცავს, მაყურებელი რომ მიხვდეს, რადგან ნაწილმა უკვე მოიხადა სასჯელები და გარეთ არიან, მაგალითად ბერაბიშვილი, ხო? კონკრეტულ დანაშაულებზე ადამიანის დასჯა, ეს არის ერთი საკითხი, მაგრამ როდესაც ლაპარაკია სისტემურ დანაშაულზე და განსაკუთრებით როდესაც ლაპარაკია სამშობლოს ღალატზე, კონკრეტული პოლიტიკური ძალის მხრიდან აქ უნდა გასამართლდეს როგორც პოლიტიკური ძალა. უნდა მიეცეს შეფასება. ძალიან ხმაურია თემა, როგორ დამტკიცდება, რომ ნაცმოძრაობა მოღალატა. ამას აჩვენებს სწორედ გამოძიება. და წეღან მოვიყვანე მაგალითი მოლდოვის მიერ აკრძალული შორის, იქ ლაპარაკია იმაზე კი არა, რომ კონკრეტული ადამიანების მიუსაჯეს სასჯელი, არამედ პარტია აკრძალეს და პარტია გაასამართლეს საკონსტიტუციო სასამართლომ მოლდოვისამ დაამტკიცა ეს აკრძალვა. თუმცა თვითონ პარტიის ლიდერს, აღარ მახსოვს, დოდონიამ გორიგვარი წაუყენეს ბრალი კორუფციისთვის, თუმცა განსხვავებით ჩვენი ბრალდებულებისგან და მსჯავრდებულებისგან თუ ზებნილებისგან, კიცებულება როგორც ჩანს იქ ძალიან ისეა, ყიფე, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა კონვერტი თუ საქაღალდე გადასცა და სავარაუდოდ იმ საქაღალდეში ფული იყო, მე რაც მოვისმინე, ეგ მტკიცებულებაა მარტო, მაგრამ არავის არ გაუპროტესტებია ამის გამო მისი დევნა, მაგრამ პარტია აკრძალეს. ისევე როგორც 12 პარტია იყო აკრძალული რამდენიმე თვის წინ უკრაინაში და როგორც ჩანს ეს პროცესი კიდევ გრძელდება. თუმცა იქ საომარი მდგომარეობაა. საომარი მდგომარეობაა, მაგრამ საომარი მდგომარეობამდე ჯერ კიდევ 2021 წელს
სამი ტელეკომპანია დახურეს კლიენტად დააკრძალეს და რა ქვია ომის შემდეგ ეგრეთ წოდებული დეოლიგარქიზაციის კანონის ყველა ტელეკომპანია წაართვეს მფლობელებს რომლებიც მათ არ მოსწონდა და დაუქვემდებარეს სახელმწიფოს ჯერ კიდე ერთი წლის წინ 12000-მდე ადამიანი ყავდათ დაპატიმრებული სამშობლოს ღალატით და მსგავსი მუხლებით პოლიტიკური ნიშნით, მე იმას კი არ ვამბობ, პოლიტიკური ნიშნით ისე კი არ და გაიგოთ, რომ ისინი პოლიტიკური დევნილები არიან, არა. როგორც მათ სამშობლოს ღალატი და მსგავსი მუხლებით მიუსაჯეს და ეხლა ალბათ მათი რიცხვი გაორმაგებული კი არა, გასამაგებულიც იქნება, აღარ გადამემოწმებია. ეს არის და სამშობლოს ღალატი არის სამშობლოს ღალატი, მაშინაც როცა ომის მდგომარეობაში ხარ და მაშინაც როცა ამ ომის გამომწვევი მიზეზი ხარ და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, იგივე აი უბრო დავიღებ იგივე ჩვენს განცხადებას, არ წავეკითხავ აქ არ შეგეშინდეთ, უბრალოდ რომ გავყვეთ იმებით რა, აბზაცებით რა. როდესაც ვლაპარაკობთ რა გოგავას, მის ეს ახლა თანამდებობა განაცხადა თუ არა გოგავამ რომ საქართველოს იყო ომის დამწყები. დიახ, განაცხადა. არის თუ არა ეს დანაშაული გოგავასი და რადგანაც ეს მოძრაობაში ჯდებოდა მთლიანად ნაცმოძრაობის სტრატეგიაში და მათ განცხადებებში, არის თუ არა დანაშაული ნაცმოძრაობის. დიახ, არის. 16-33 რეზოლუცია, რომელიც ომის დაწყებიდან თუ დამთავრებიდან რაღაც ორ თვეზე ნაკლებ დროში მიიღო სტრასბურგში ევროსაბჭომ და მიხმამისა ნაციონალურმა მოძრაობამ, სადაც დააბრალეს საქართველოს, რომ საქართველო იყო ომის დამწყები, საქართველომ გამოიყენა კასეტური ბომბები, აკრძალული, საქართველომ გამოიყენა ის საქართველო დაარღვია ადამიანის უფლება და საერთაშორისო სამართალი. არის თუ არა დანაშაული ნაციონალური მოძრაობის და დავამთავრებ, ეს ორივე ბრალდება გავაბათილეთ ჩვენ, ერთი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, მეორე ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოში და გავაბათილეთ იმით, რომ წარმოადგენთ მტკიცებულებები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას გამქრალი ჰქონდა, გატანილი ჰქონდა ქვეყნიდან ეს მტკიცებულებები და ჩვენ შევძელით, რომ გვემტკიცებინა, რომ აქ საქართველო იყო მართალი და რუსეთი იყო მტყუანი. ისევე როგორც ჩვენ ჩავაწერინეთ ორივე გადაწყვეტილებაში, რომ ოკუპაცია არის მომხდარი, მაშინ როცა მათ ამის მიმართულებით არაფერი არ გაუკეთებიათ და მე ძალიან სერიოზული ეჭვმაქვს, რომ მესამე სასამართლო, რომელიც ჩვენ წავაგეთ, იგივე ჰააგაში, ეს არის გაეროს საერთაშორისო სასამართლო წავაგეთ, იმიტომ რომ მტკიცებულებები არ იქნა წარდგენილი. უბრალოდ გადმოყარა ჩვენი საქმე, საერთოდ არ მიიღო განხილვაში. რატომ? იმიტომ რომ მტკიცებულებები არ წარადგინეს და ძალიან სერიოზული ეჭვმაქვს. ეს იყო 2011 წელს, ხო? თუ არ ვცდები თარიღი, როდესაც სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. ეს იყო 2009 წელსვე, 9 წელსვე იყო, თუ არ ვცდები, თუ სწორად მახსოვს, როცა ჰააგის საერთაშორისო სასამართლომ უარი თქვა ჩვენი, ანუ გაეროს საერთაშორისო სასამართლომ უარი თქვა ჩვენი სარჩელის განხილვაზე, იმიტომ რომ მტკიცებულებები არ იყო წარდგენილი და მე ეჭვმაქვს, რომ ეს მტკიცებულებები შეგნებულად არ იყო წარდგენილი, ამასაც გამოძიება სჭირდება. რატომ აქვს ეს ეჭვი? თუნდაც იმიტომ, რომ როდესაც ჩვენ მეორე ჰააგის მეორე სასამართლოში, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში ვეძებდით მტკიცებულებებს, გამქრალი იყო მაგალითად მტკიცებულება, რომ კასეტური ბომბებით ბომბავდნენ საქართველოს. მაშინ როცა არსებობდა აღიარებითი ჩვენება, აღიარებითი ჩვენ კი არა, დაბრალება საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების, თითქოს საქართველო ბომბავდა მძინარე ცხინვარს ის აკრძალული ბომბებით. ეს აღიარება ჰქონდა, თუ დაბრალება ჰქონდა გაკეთებული საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს, ეს დაბრალება ჰქონდა გაკეთებული გიგაბოკერია იყო მაშინ, თუ არ ვცდები, მის უშიშროების საბჭოს დივანი და მის მოადგილეს და ეს აღიარება ჰქონდათ განკეთებული ნაციონალური მოძრაობის პარლამენტის წევრებს იგივე 16-33 რეზოლუციაზე ხელის მოწერით. დღეს თქვენი ოპონენტებისთვის ეს ინიციატივა რაღაცნაირ თანხვედრაშია ოკუპანტი ქვეყნის პოზიციებთან. პრინციპში ისინი ამბობენ, რომ აი კრემლი ისურვებდა, რომ აი ეს განხორციელებული იყო ეს იდეა, ეს პრობლემაა თანამეზეთ. კრემლის მოსურულები თუ ვინმე შეასრულა, შეასრულა იმ ძალამ, რომელმაც ხელფეხი გაუხსნა რუსეთს, რომ რა ქვია, რაღაცნაირად მოეხდინა დაეწყო სამომავლო მოქმედებები და მოეხდინა ოკუპაცია ჩვენი ტერიტორიების და ამისთვის ყველაფერი გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ. ისე ძალიან კონკრეტული დანაშაულებია ესეთი, ბევრი იქნება, მაგრამ რამდენიმეს გავიხსენებ. გავიხსენებ მაგალითად პირდაპირ ცხოვრობდი იმ პერიოდში 31 ქარხანასთან. შემოფრინდა რუსული თვითმფრინავზე და ერთი ბომბი ისროლეს და 31 ქარხანას კი არა, ქარხნის ასაფრენ ზოლს ესროლეს. აცილეს. გამოვიდა კახა ლომაია, რომელიც მაშინ იყო უშიშროების საბჭოს დივანი და გამოგააკეთა განცხადება, რომ
აბსულელებს მიზანის არ უვარგათო და 20 მეტრი აცილესო მარჯვნივო. შემოფრინდა და 20 მეტრი მარცხნივ ისროლა კიდევ ერთი ბომბი და ააფეთქა ის ასაფრენი ზოლი. იყო თუ არა შეგნებული დანაშაული, იყო თუ არა შეგნებული მიცემული ჩვენება მტრისთვის, რომ მოდით რა, კარგად ვერ შეასრულეთ თქვენ დავალება, კიდევ ერთხელ გვესროლეთ. აი ესეთი მაგალითები გვაქვს ძალიან ბევრი. Ну, აღარაფერს ვლაპარაკობ იმ უზარმაზა უდიდეს დანაშაულზე, რასაც ქვია ზვიად გამსახურდია ხელისუფლების მიერ გაუქმებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის დე-ფაქტო აღდგენა. ახალგორის მუნიციპალიტეტის, მაშინ რაიონი ერქვა, გამოყოფა მცხეთამთიანეთის სამხარეოდან და მიერთება ცხინვალის ამ აღდგენილი ავტონომიური ოლქისადმი და იქ არჩევნების ჩატარება და ამით ლეგიტიმაციის მიცემა აი ამ ტერიტორიის ოკუპაციისა. ზემო აფხაზეთისთვის ცხინვალი, ისა კოდორის ხეობისთვის ზემო აფხაზეთის დარქმევა და იქ იმ შეიარაღების და იმ რაოდენობის ჯარის შეტანა, რომელზეც ჩვენ ხელი ქონდა მოწერილი, რომ ამას არ შევიტანდით და მერე ისე გამოყვანა ამ ჯარს, რომ ერთი ტყვი არ უსრიათ, ხეობა არ დაუსრიათ და მოსახლეობა კოდორშიც, ფრონეს ხეობაშიც, დიდი და პატარა ლიახვის ხეობებშიც და ახალგორშიც დატოვეს ისე, რომ არათუ არ გამოიყვანეს, არც კი გაუფრთხილებიათ და ამან გამოიწვია ძალიან დიდი მსხვერპლი საქართველოს სამოქალაქო მოსახლეობაში. ეს არის ღალატი და ამას სამშობლოს ღალატ უნდა დაერქვა. სამშობლოს ღალატი იყო შეგნებული და არაშეცნობილი. აბსოლუტურად იყო შეგნებული ნაბიჯები. როგორ შეიძლება შეცნობა დაერქვას იმას, როცა სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქს აღადგენ და ამას ბევრი ვინმე აფრთხილებდა და ეს არ უნდა გააკეთოთო. ან კიდევ რა ქვია იმას, რაც 2007 წლის დეკემბერია, აი დღევანდელ დღესავით მახსოვს, შოკი მომივიდა, ტელევიზორში უყურებდი, მაშინ ბორჯომში ქონდა შეხვედრა მიხეილ სააკაშვილს მოსახლეობასთან, არჩევნების პერიოდია, ხო მოგეხსენებათ, იანვარის დასაწყისში იყო პრეზიდენტის არჩევნები და იქ უთხრა, რომ ორი თვე არის დარჩენილი, სანამ მე დავაბრუნებ ოკუპირებულ ტერიტორიებს და მე დავიბრუნებ იმათ და ამისთვის ყველაფერნაირად მზად ვარ და ჩვენი ჯარი მზად არის და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო პირდაპირ მწვანე სარტება რუსეთისთვის, რომ მე ომს ვაპირებ და შემოიჭერ ეხლა რაღაცა ქენი, იმიტომ რომ მე ამ რიტორიკით მიდიოდა არჩევნებზე და ეს რიტორიკა გრძელდებოდა არჩევნების შემდეგაც. იყო თუ არა ეს შეგნებული ღალატი, იყო თუ არა ეს სამშობლოს ღალატი, ამას რა თქმა უნდა წირდება პირველ რიგში საპარლამენტო გამოძიება და შემდეგ შესაბამისი მტკიცებულებების გადაგზავნა საგამოძიებო ორგანოებში, პროკურატურაში და კიდევ ერთ მაგალითს ვიტყვი, რაც ასევე მართლა ძალიან მნიშვნელოვანია სამშობლოს ღალატზე როცა ვლაპარაკობ, ზუსტად ომამდე ერთი თვით ადრე შეიტანეს პარლამენტში გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებების სისხლის ამართლის პროცესში, სადაც საერთოდ არ ეწერა სამშობლოს ღალატის ცნების ამოღება. სულაც სხვა თემებზე იყო ლაპარაკი და უცებ პირველი მოსმენის მერე ცვლილებები შეიტანეს, ის მუხლები, რომლებიც იყო შეტანილი, გააქრეს და შეიტანეს სულად ახალი მუხლი, ანუ ახალი ცვლილება შეიტანეს და სამშობლოს ღალატის ამოღება. Ну, ვერ მოასწრეს ამის მიღება, იმიტომ რომ ამასობაში ომი დაიწყო და ომის დამთავრებიდან ერთი თვის მერე ჩათვალეს საჭირო და სამშობლოს ღალატი ამოეღოთ. Ანუ გათვალისწინებული ჰქონდათ, რომ სამშობლოს უღალატებდნენ და აი ეს მუხლი გააქრეს კოდექსიდან. მართალია იქ დარჩა მუხლები, რომელთაც იგივე შემადგენლობა აქვს, მაგრამ თვითონ აი ეს ცნება, რასაც ქვია სამშობლოს ღალატი, რომელიც არის ევროპული ქვეყნების აბსოლუტური უმრავლესობის სისხლის ამართლის კოდექსებში, აქვს უკრაინას, აქვს იგივე მოლდოვას, რომლებიც თურმე ჩვენზე წინარიან ევროკავშირთან ურთიერთობებში, ის გააქრეს ამათ კოდექსიდან და ესეც უნდა დავაბრუნოთ ბუნებრივია, იმიტომ რომ სწორედ ამ მუხლით უნდა გასამართლდნენ ეს ადამიანები, ისევ როგორც უნდა გასამართლდნენ სისტემური წამების და კანონებისთვის ქვეყანაში, რაც აქვს აღიარებული სტრასბურგის სასამართლოს და სტრასბურგის სასამართლოს ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო სტრასბურგის სასამართლომ საქმეზე აკაკი ოჩიგავა საქართველოს წინააღმდეგ, გვავალდებულებს, რომ გავასამართლოთ სისტემური დანაშაულის დამკანონებელი პარტია და დამკანონებული ხელისუფლება და ეს არის ნაციონალური მოძრაობა საქართველოს უპირველესი მტრები ბოლო 20 წლის განმავლობაში. ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ინტერვიუსთვის და აღმოჩნდებით რამდენიმე. გულოცავთ მთელ საქართველოს და მე ვარ იოსელიანი, შემოგვერთება რამდენიმე წუთში არ გადართოთ. დაგვაბოდეთ.